ქრისტიანო, ამ მუხლში ყველაფერია, რაც შეიძლება დაგჭირდეს. ბედნიერებისათვის გჭირდება რაღაც, რაც კმაყოფილებას მოგიტანს. განა ეს აღთქმა არ არის საკმარისი. ფინჯანში თუ ჩაასხამ ამ აღთქმას, განა არ იტყვი დავითთან ერთად, სავსეა ჩემი თასი პირთამდე, არაფერი მომაკლდება. მაშინ როცა ეს აღსრულებულია, მე შენი ღმერთი ვარ. განა ყოველივეს მფლობელი არ ხარ? სურვილი ისეთივე გაუმაძღარია, როგორიც სიკვდილი, მაგრამ აღმავსებელს, რომელიც არის სისავსე ყოველივეში, ძალუძს აღავსოს ეს სურვილი. ვის შეუძლია ჩვენს სურვილთა მოცულობის გაზომვა? ღვთის განუზომელ სიმდიდრეს ძალუძს პირთამდე აავსოს და გადმოვიდეს კიდეც მისი კიდეებიდან. მე გეკითხები შენ, განა სრულქმნილი არ ხარ ახლა, როდესაც ღმერთი შენია? კიდევ გსურს რაიმე გარდა ღვთისა? ნუ თუ საკმარისი არ არის მისი ყოვლად კმარობა, რათა დაგაკმაყოფილოს შენ, თუ ყველაფერი დანარჩენი უძლური აღმოჩნდება. მაგრამ შენ რაღაც უფრო მეტი გინდა, ვიდრე მშვიდი კმაყოფილება. შენ აღტაცებული სიხარული გწყურია. მოდი სულო, შენ სწილად მუსიკაა, ზეცისათვის შესაფერისი, რადგან ღმერთია ზეცის შემქმნელი. კეთილხმოვანი სასულე ინსტრუმენტებიდან შობილი, თუ მგრძნობიარე სიმების მიერ გამოცემული მუსიკაც ვერ შეედრება ამ აღთქმის ტკბილ მელოდიას. და მათი ღმერთი ვიქნები. მასშია ნეტარების უძირო ზღვა, აღტაცების უნაპირო ოკეანე. მოდი და შთაფალი მასში შენი სული. საუკუნოდ იცურე მასში, მაინც ვერ მიაღწევ ნაპირს. მარადისობის განმავლობაშიც რომ იძირებოდე მასში, მაინც ვერ უპოვი ფსკერს. მათი ღმერთი ვიქნები. თუ ეს ვერ აგიციმციმებს თვალებს და ნეტარებით ვერ აგიცქერებს გულს, მაშ უდავოა რომ შენი გული არ არის ჯანმრთელი, მაგრამ შენ რაღაც უფრო მეტი გსურს, ვიდრე დღევანდელი სიხარული. შენ გინდა ის, რაც შეიძლება შენს იმედად იქცეს. რა უნდა იყოს იმაზე უფრო დიდი იმედი, ვიდრე ამ დიდებული აღთქმის აღსრულება? მათი ღმერთი ვიქნები. ეს ყველაზე დიდებული აღთქმაა სხვა აღთქმათა შორის. ეს გახლავთ შედევრი აღთქმათა შორის. მისით გახარება 60 ქმნის ამ ქვეყნად და შექმნის მას ზეცაშიც. დარჩი შენი უფლის სინათლეში და ეს სული შენი მუდამ მოცული იყოს მისი სიყვარულით. დამსუყდეს შენი სული ცხიმითა და ზეთით, რაც ამ ხვედრს მოაქვს შენთვის. იცხოვრე შენთვის მონიჭებულ უპირატესობათა საკადრისად და იხარე გამოუთქმელი სიხარულით.